ყველაზე მეტად მომეწონა ჰესები, რადგან ჰესების გაყვა ძალიან მაინტერესებს. არც ის მეგონა რომ ამდენი ჯერ სათავიდან ჩამოვიდეს ჰესში, გადამუშავდეს და დენთან ერთად იგივე რაოდენობის წყალი დაბრუნდეს. ჩემთვის სრულიად წარმოუდგენელი იყო, ვიხილე ორი შენობა ნაგებობა, ძალიან დამაინტერესა და ულამაზესი იყო ნამდვილად ორივე. ვისურვებდი კიდევ ერთხელ ასვლას. Pahuieti, hesis mir, dagegmili treningebi, tamiz nuliko, musavletat, snobiereba amaglebuliko, energoefekturobis, shesavlis khriv, da bolo kursi, zustadiko, am khriv, dagegmili, kintrishi hesis nahvit, bavsheba uke, teoriulat migebuli chota, uke praktikashi aghikveb, da amit kide upro gamtkitsda mat mier treningze migebuli informatsia. Ძალიან გვიხარიას უყელას. Სხვა ემოციებით ვარ თავზე. Ძალიან ლამაზი სანახაობა იყო და გავიგეთ ბევრი ისეთი რაღაც, რაც არ ვიცოდით. Მაგალითად, პეტრას ციხეს შესახებ, არაჩვეულებრივი ციხეს, მაგრამ დიდი ისტორიით. Ნამდვილად საოცარი ნაგებობა არის, მით უმეტეს ძველი ხანიდან არის შემორჩენილი, ძალიან ბევრი ისტორია გადახდა და საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ციხეა და ინტრიგებით ესე ვთქვათ, ძალიან ლამაზია, მართალია ნანგრევებია, მაგრამ მაინც ლამაზია. Ყველაზე მეტად დამამახსოვრდა, ანუ ფსიქოლოგთან ერთად თამაშები, ნუ რაც ეს კურსი აზე ვარ და ისე ტრენინგებზე ბატონი გიორგი ბერენჩიკიძის საუბრები ისე კარგად ხსნის, რომ ანუ სულში ჩამწკომა და ძალიან დიდ ყურადღებას იწვევს ჩემში. Ტრენინგებმა ძალიან დიდი გამოცდილება დაგვიტოვა. Პირველ რიგში ვისწავლეთ გუნდურად მუშაობა და ვისწავლეთ როგორ უნდა ვცეთ ერთმანეთის აზრებს პატივი. Ბევრი ახალი ინფორმაცია შევიტყვე საერთოდ ბუნებაზე, გარემოზე, გარემოს დაცვაზე, რაც არ ვიცოდი, ანუ გავიგე ახალი და ანუ საერთოდ ეს ტრენინგები ჩვენთვის ძალიან კარგი, ანუ უფრო განვითარების დონეს მაღლა გვიწევს და გვეხმარება განვითარებაში. ადრე რასაც ვერ ვაკეთებდი და მერიდებოდა შეკითხების დასმა, დამეხმარა ეს ტრენინგები იმაში, რომ შეკითხების დასმა არ მომრიდებოდა და თუ რამეს ვერ გავიგებდი, დამისვა შესაბამისი კითხვა. Ჩვენ არ ვიყავით ასე ახლოს, როგორც ახლა ვართ და ასე არ საუბრობდით, არც თამაშობდით და არც არაფერი. Ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ტრენინგები დაგვეხმარა ჩვენ დაახლოებაში და ერთად დროის გატარებაში. Ფიქრობ, ძალიან წარმატებული პროექტი ხორციელდება. Ეს გამოიხატება თავად ბავშვების მიერ, პედაგოგების მიერ გამოხატულ კმაყოფილებაში და ამის ერთგვარი კულმინაცია დღევანდელი დღე იყო, როდესაც მოსწავლეებმა მოინახულეს მოქმედი მცირე ჰესი და ასევე იყო კულტურული გასართობი ნაწილიც, მოინახულეს ისტორიული ციხესიმაგრე. Ფიქრობ, ძალიან ხალისიანი, წარმატებული და მომავალი თაობისთვის დასამახსოვრებელი დღე გამოვიდა. Кавказ ის განახლებადი ენერგიის ჰოლდინგი.